Ცხრანაბიჯის მიზანი არა იყო ბრიუსელის მოსაწონი, მათი მიზანი საქართველოს მოსახლეობის ცხოვრების გაუმჯობესება. Პოლიტიკურმა ლიდერებმა კონსტრუქციულად ერთად უნდა იმუშაონ მოსახლეობის ევროპული მისწრაფებების განსახორციელებლად. Ამის შესახებ საქართველოში ევროკავშირის ელჩმა პაველ ჰერჩინსკიმ სოციალურ მედიაში მოქალაქეების მიერ დასმული კითხვების საპასუხოდ განაცხადა. Როგორც მან აღნიშნა, როგორც კი საქართველო ევროკავშირში შევა, მოქალაქეები ევროკავშირის მთელ ტერიტორიაზე სრული შრომითი უფლებებით ისარგებლებენ. Საქართველოს მომავალი ევროკავშირში რამდენიმე მნიშვნელოვანი ნაბიჯის, ცნობილი 9 ნაბიჯის შესრულებას უკავშირდება. Მათი შესრულება გადამწყვეტია საქართველოს შემდეგ ეტაპზე გადასასვლელად, რომელიც ევროკავშირში გაწევრიანებაზე მოლაპარაკებების გახსნას მოიცავს. Ყველა ამ ნაბიჯის და ეტაპის მიზანი არაა იყოს ბრიუსელის მოსაწონი. Მათი მიზანი საქართველოს მოსახლეობის ცხოვრების გაუმჯობესება და საქართველოს ევროკავშირის სტანდარტებთან დაახლოება. Ვინაიდან საქართველო ევროკავშირში გაწევრიანების გზას დაადგა, პოლიტიკურმა ლიდერებმა კონსტრუქციულად ერთად უნდა იმუშაონ. Ჩართონ სამოქალაქო საზოგადოება და ბიზნესი საქართველოს მოსახლეობის ევროპული მისწრაფებების განსახორციელებლად. Შეგიძლიათ დარწმუნებული იყოთ, რომ ევროკავშირი ამ გზის ყოველ ნაბიჯზე საქართველოს მხარს დაუჭერს. საქართველოს მოსახლეობის ცხოვრების გაუმჯობესება და ქვეყნის ევროკავშირის სტანდარტებთან დაახლოება. Ეს არის ბენეფიტები, რომელსაც საქართველოს მოსახლეობა ევროპულ ოჯახში გაწევრიანებისგან ელის. Ამ გზისკენ მიმავალ ყოველ ნაბიჯზე ევროკავშირმა საქართველოს მხარი უნდა დაუჭიროს. Ასე აფასებენ პროცესს ზესტაფონშიც. Აქვს ძალიან დიდი დატვირთვა ფინანსური კუთხითაც და პოლიტიკური კუთხითაც. Ფინანსური იგივე მონეტარული კუთხით ეს არის ბენეფიტი ის, რომ მინიმუმ 100 მილიონი ევრო გვექნება წლიურად, რომელიც ჩვენზეა დამოკიდებული, ანუ რამდენადაც მიზნობრივად გავხარჯავთ, შემდეგ წლისთვის შეიძლება გახდეს 200, შემდეგ 300 და შეიძლება მილიარდიც. Ანუ ეს შეზღუდული არ არის. Ეს რაც შეეხება პირდაპირ ფულად ინვესტიციას. Ასევე წვდომა გვიჩნდება ევროპის გაერთიანებულ ბანკის კრედიტებზე, რაზეც წინაზეც მოგახსენეთ, რომ ეს საერთო ჯამში პროცენტებს დაწევს, იმიტომ რომ ხელმისაწვდომობა გაიზრდება ფინანსურ რესურსზე. ამავე დროს ევროკავშირს აქვს ძალიან ბევრი ფონდი, ძალიან ბევრი პროგრამა. Აბსოლუტურად ყველაზე გაგვიჩნდება წვდომა. შეგვიძლია მივიღოთ მონაწილეობა და ამ პროგრამებში მონაწილეობა ავტომატურად ნიშნავს ფინანსების მოზიდვას. Ეს იქნება Erasmus-ის პროგრამა, ეს იქნება ბავშვების მომზადება უცხოეთში სასწავლებლად, აკადემიური კვლევები, იგივე პოლიტიკური არ აქვს მნიშვნელობა, ძალიან დიდ ფინანსებთან არის დაკავშირებული. Ამავე დროს ძალიან მნიშვნელოვანია პოლიტიკური ბენეფიტებიც. დღეს უკვე ამით დგინდება, რომ ჩვენ მარტო აღარ ვართ, ანუ 27 ევროპის 27 ქვეყანა უკვე ჩვენს გვერდით არის და ისინი ამის ვალდებულებას იღებენ გარკვეულ წილად. Da, ის რომ წევრი არა ვართ არ ნიშნავს რომ არაფერს არ წარმოვადგენთ. Პოლიტიკურ ასპარეზზე ყოველთვის გვექნება მათი იმედი. Ეს გაზრდის ჩვენთვის პოლიტიკურ სანდოობას, დობას და ჩვენს როლს და განსაკუთრებით რეგიონალურ წრილში. Მე გეოგრაფიას ვასწავლე და პირდაპირ მაქვს შეხება ევროკავშირის ქვეყნების სწავლებასთან და ბავშვებს ყოველთვის ეხლა განსაკუთრებით დიდი სიხარულით ვეუბნები, რომ ეს არის თქვენი მომავალი, რომ თქვენ გზა გაგეხსნებათ ევროპის სასწავლებლებისკენ და მე განათლებულები დაუბრუნდებით ჩვენ სამშობლოს. კანდიდატის სტატუსი ნიშნავს, რომ ჩვენ გქონდეს მომავალი ევროპული სიბერე. ჩვენ დიდებს და პატარებს მომავალთაობას გზა გქონდეთ გახსნილი ევროპისაკენ და რა თქმა უნდა, რატომღაც ბევრში არის ადამიანებში არასწორი ინფორმაცია, რომ აი ევროპა არის რაღაცა მარტო გართობა, რაღაცა ცუდი შემოტანა, რაღაცა სტერეოტიპების და ტრადიციულობის მსხვრევა. Მაგრამ ჩვენ ხო ვიცით, რომ ეს არ არის. Იქ არის ოჯახის ინსტიტუტი ძალიან მაღალ დონეზე, თუ ამ საკითხით დავინტერესდებით კიდე უფრო და პირველ რიგში სწავლა, განათლება, რომ ჩვენმა შვილებმა, რაზედაც ოცნებობდა ილია ჭავჭავაძე და ჩვენი აგერ ფეროშენოდოფთა ქარხნის დამფუძნებლები ნიკოლაძეები, ძმები, ის აგვისრულდეს და ეს განათლებული ბავშვები მერე ჩვენ სამშობლოს გამოადგნენ წინ ევროპისკენ. აღსანიშნავია, რომ სოციალურ მედიაში მოქალაქეების მიერ დასმულ კითხვებს სხვა წარმომადგენლებმაც უპასუხეს.